ეს არის ქრონიკა 8-ზე, უბრუნდებით პარლამენტს, სადაც საარჩევნო რეფორმაზე მიმდინარე შეხვედრა დასრულდა და რა შედეგი დასრულდა, ამას გვეტყვის ახლა ქეთევან გრიგორაშვილი, რომელიც მუშაობს პარლამენტში დღის განმავლობაში. ქეთი, გისმენთ, რა შედეგი გვაქვს? Я როგორც აღნიშნე, სულ ახლახანს დასრულდა სამუშაო ჯგუფის შეხვედრა და ჩემს გვერდით იმყოფება შალვა პაპუაშვილი, სწორედ მისგან გავიგებთ კონკრეტულად რა შედეგი დასრულდა დღევანდელი შეხვედრა. ბატონ შალვა, გამართლა თუ არა ის მოლოდინები, რომელიც ჰქონდათ როგორც მართველი გუნდის წევრებს, ისე ოპოზიციის წარმომადგენლებს, რომ საბოლოო ჯამში იქნებოდა კონსენსუსი საკითხთან დაკავშირებით და პარლამენტს წარუდგენდით საერთო კანონპროექტს, რომელზეც თანხმობა იქნებოდა როგორც თქვენი მხრიდან, ასევე თქვენი ოპონენტების მხრიდან? Так, мы пикроп, რომ ძალიან ახლოს ვარ ჩვენ ამ შედეგთან. Დღეს რიგი საკითხებისა შევათანხმეთ და შევთანხმდით, რომ ორ შაბათს შევხვდებით საბოლოოდ იმისთვის, რომ ტექსტზე რაც შეეხება კანონპროექტს, ამაზე ჩამოყალიბდეთ. Არის საკითხები, რომელზეც დრო ჭირდება ჩვენ კოლეგებს, რომ საბოლოო პოზიცია ჩამოიყალიბონ. ჩვენც ზოგიერთ გააჩნია ხა ზოგი საკითხი შეიძლება, რაც ჩვენთვის ტექნიკურია, სხვისთვის პრინციპული იყოს და პირიქით, თუმცა თქვათ ერთ საკითხი იცით, მოადგილის საკითხი, რომელიც განხილვის ასე თქვათ საგანი არის, აქაც რაღაც ვარიანტ ერთ ვარიანტზე მსჯელობთ და სავარაუდოდ შეიძლება აქ შევთანხმდეთ. რაც შეეხება ადმინისტრაციების დაკომპლექტებას ცესკო ოლქი და უბნის, აქაც ვფიქრობ, რომ თითქმის შეთანხმებული ვართ პრინციპს. ცესკოს თავმჯდომარის მოადგილეებთან დაკავშირებით, თავდაპირველად, როგორც ვიცით, მართველი გუნდის წარმომადგენლებს პოზიცია ჰქონდათ ასეთი, იმის გათვალისწინებით, რომ შარლ მიშელის დოკუმენტში წერია, რომ ოპოზიციონერი წარმომადგენელი უნდა იყოს, თუმცა არ არის განსაზღვრული, რამდენი მოადგილე შეიძლება ხავდეს თავმჯდომარეს. ყოფილიყო სამი, ერთი ოპოზიციის, ერთი თქვენი, ერთი კი არჩეული პროფესიული ნიშნით, თუმცა საბოლოო ჯამში თქვენი შეთავაზება იყო, რომ ყოფილიყო ოპოზიციონერი და ყოფილიყო პროფესიული ნიშნით შერჩეული. აი, ამასთან დაკავშირებით, რამდენი და არის კონსენსუსი, თანხმობა ოპოზიციის მხრიდან, რომ სწორედ ორით განისაზღვროს და ფორმულით, რასაც თქვენ გაქვთ საუბარი? Так, რამდენიმე პარტია ეთანხმება პრინციპში ამ პოზიციას, მათ შორის შემოთავაზება იყო, რომ იცით, რომ თქვა საუბარი იყო პროფესიული წევრი და თქვა ოპოზიციური წევრებიდან დანიშნული და ოპოზიციის ვინც იქნებოდა პროფესიული მოადგილე, მას შეესრულებინა უფლებამოსილება იმ შემთხვევაში, თუ თავმჯდომარე არ არის და ჩვენი ოპოზიციური კოლეგებისგან იყო წინადადება, რომ თქვა ასე იყოს, რომ საარჩევნო პერიოდი როცა არის, მაშინ შეასრულოს პროფესიულმა წევრმა, ხოლო თუ არასაარჩევნო პერიოდი დია, ამ შემთხვევაში შეეძლოს ასევე ოპოზიციურ კანდიდატს. ჩვენ ახლა ამასთან დაკავშირებით რაიმე პრინციპული წინააღმდეგობა არა, ჩვენ ზოგადად თვითონ ამ მიდგომასთან ჰქონდა და გვაქვს წინააღმდეგობა, რომ პარტიული წარმომადგენელი რაღაც მომენტში იყოს თავმჯდომარე, არ არის კარგი და სწორი სამართლებრივადაც და თვითონ არსიდან რაც ცესკოს აქვს. აი, ამ ვარიანტებზე მსჯელობდა საბოლოო ჯამში დარწმუნებული ვარო შეთანხმებით. ეს არ არის ისეთ საკითხი, სადაც შეთანხმება შეუძლებელია. როგორც ვიცით, მომავალ კვირას ვენეციის კომისიას უკვე უნდა გადაეგზავნოს კანონპროექტი. აი, ამ გადმოსახედიდან რის თქმა შეგიძლია საბოლოო ჯამში დასკვნა ვენეციის კომისიის იქნება ისეთი, რომ პირდაპირ შეგიძლებათ უკვე პლენარულ სესიაზე გაიტანოთ ეს საკითხი განსახილველად? Так, ამ საკითხებს რაც შეეხება ადმინისტრაციის დაკომპლექტებას, ამიტომაც არის, რომ ჩვენ გვინდა, რომ ერთიანი საერთო პოზიცია იყოს პროექტში, რომელსაც გაუგზავნით ვენეციის კომისიას და ვფიქრობ, რომ დასმა დადებითი იქნება. Არის საკითხები, რეკომენდაციები ვენეციის კომისიის და ოდირის, რომელიც მეორდება ხოლმე და არის რამდენიმე საკითხი, სადაც ყველა თანხმდებით, მათ შორის ზოგი საკითხი არასამთავრობო სექტორის გვეთანხმება, რომ საქართველოსთვის ეს რეკომენდაცია არ არის რელევანტური და ამიტომ არ გავითვალისწინებთ. მაგალითად, ეგრეთ წოდებული სიჩუმის დღე არჩევნების წინა დღე, აქ ყველა თანხმდებით, რომ არ აქვს ამას რაიმე დატვირთვა საქართველოსთვის. ასევე მაგალითად რეკომენდაცია იყო, ბოლო რეკომენდაცია ერთ-ერთი მთავარი ვენეციის კომისიის არის, რომ პარტიული წევრების გამოწვევა ცესკოდან იქნება, ეს საოლქოდან თუ ასე შემდეგ არ იყოს, თუ საუბნოდან არ იყოს ადვილი, დასაბუთება ჭირდებოდეს ან ხანგრძლივი ვადები. ჩვენ პროექტში ჩავდეთ კიდევ, ჩვენი შეთავაზება იყო, რომ ხანგრძლივი ვადები იყოს, როცა პარტიას თქვათ ცესკოდან არ შეეძლო საარჩევნო წელს 1 მარტის შემდეგ გამოწვევა თავისი წევრის. ამის წინააღმდეგი ჩვენი ოპოზიციური კოლეგები არიან. ამიტომ არის საკითხები, რომელიც შეიძლება ბოლომდე არ იყოს გათვალისწინებული, იქიდან გამომდინარე საერთო შეთანხმება შეიძლება იყოს, რომ საქართველოსთვის უპრიანი არის იყოს ცოტა სხვა მიდგომა. Ასე რომ ამ მიდგომით მუშაობთ. კარგი რაც არის, სხვათ შორის დღესაც აღნიშნეთ, უკვე მესამე შეხვედრა არის, სადაც
партия би хутебит, амшем тхуаши арестребиан чуени уцхвели коллегебит, арц медиация арест дарцнами схва формати да, ძალიან конструкциули да, самшо режимия и рац ме пиада ძალიან сиамонус. Иди мадлоба, кейти, кейти, он Григорий Ашвили, сауброда парламент, и дан садат сарчуно реформазе мимдинаре шехвадрис резюме кагуацно.